ქრისტეს წინა დაწვევით. და რა არის რომელსაც აფუძნებს ეს არის მირქმა მეორმოცე დღეს მაცხოვრიდან მაცხოვრის მიიყვანა იერუსალიმის ტაძარში, რათა გამოესწრათ მაცხოვარი ღვთისაგან. რას ვამბობ? გამოსყიდვა ჩვილის საიდან მოდის ეს და რატო იყო საჭირო რომ ყოველი ჩვილი რომელიც დაიბადებოდა პირშო იყო დედისა გამოესწრათ ღვთისაგან. ეს მოდის ძველი აღთქმიდან მემკვიდრეობის. როდესაც ებრაელთა ერი იბებებოდა და იყო მონობაში ეგვიპტის ფარაონისა, მაცხოვარმა უთხრა მოსეს, რომ ეთქვა ერისა ქრისისათვის, რომ მოვლენდა საშინელ ჭირს, საჭირო უბედურებებს ეგვიპტის ხალხზე, იმიტომ რომ ისინი იყვნენ ჩაგვრილი ებრაელთა მოსაჩეული ერისა. 10 ჭირი მოავლინა მაცხოვარმა ეგვიპტის სამეფოზე. მათ შორის იყო უამრავი სნეულება, უამრავი შიმშილი, წურვილი და ასე შემდეგ. მაგრამ ბოლო იყო ყველაზე დამრჩენი და ყველაზე საშინელი. ყოველი პირმშო მოისვა ეგვიპტის ერისა. მაგრამ ყოველი პირმშო, ესე იგი პირველშობი ებრაელთა დადარჩა. და როგორ გადარჩა? რომ მაცხოვარმა ისინი მიითვისა. მერტმა თქვა, რომ ყოველი პირმშო ებრაელთა ერისა იქნება ჩემი და ამის ნიშნად რომ ეს ჩემია შეწირავთ ერთს ბატკანს. და მისი სისხლიდან წაუსმევთ თქვენის კარებებზე სახლის ნიშანს. და ეს ნიშანი მამათა გარდამცემლით მაშინაც კი იყო ჯვარი, ასოტავი, ბერძნულში ჯვარი. რაც მინიშნებელი იყო, რომ ეს არის წინასწარმეტყველება ჭეშმარიტი კრავისა, ანუ მაცხოვარისა, რომელიც სისხლის ჯვარზე გამოიხსნის კაცობრიობა. ზუსტად ისე, როგორც წინასწარმეტყველებაში კრავმა, რომელიც შეიწირა გამოსახსნელად ერისა ებრაელების, იმან გამოიხსნა ყოველი პირმშო. მას შემდეგ მაცხოვარმა თქვა, უთხრა მოსეს, რომ ყოველი რომელიც განაგებს დედის საშოს, ანუ პირმშო არის, ის არის ჩემი და ამიტომ მოხვალთ და მას გამოისხდით ჩემგან. და როგორ გამოისხდით? მოიყვანთ ისევ ერთ პატარა კრავს, ვისაც შესაძლებლობა გაქვთ და ვისაც არა, 2 მტრედს ან 2 ღვიძლს. და ამის მეშვეობით შემომწირავთ მე სხვას და ღვიძლს ან მტრედს და პირმშო იქნება უკვე თქვენი. ანუ ის რაც ჩემი იყო, იმაზე რომელზეც ჩემი მეუფება დავდე, რომ ჩემი არის ყოველი პირმშო ისრაელისა, რადგანაც მე გადავარჩინე ისინი და არ მოისწრან ისე როგორც მათი მეზობლები ეგვიპტელები, ხო, რომ ერთად ცხოვრობდნენ ეგვიპტეში ებრაელებიც და ეგვიპტელებიც. მათ გამოისხდით ჩემთან მოტანით კრავის ან 2 ღვიძლის ან 2 მტრედის. და ზუსტად ამის აღსრულებისთვის მაცხოვარი მიდის მე-40 დღეს ღვთისმშობლის ხელთ პროფილი ტაძარში. მე-40 დღეს იმიტომ რომ 40 დღე უნდა გასულიყო შობიდან ღვთისმშობლისა და მე-40 დღეს უნდა მიიყვანა ტაძარში, რათა გამოესხდა. და ეს განმარტება, რომელსაც მაცხოვარი ამბობს ძველადღმერთი წერია, რომ ყოველი პირმშო, რომელიც იქნება თქვენ შორის პირველი, რომელიც დაიბადება, რომელიც განაგებს დედის შაშოს, ის წმინდა არის სუფლისა, ებრაელთა ერში აღესრულებოდა ეგვიპტიდან გამოსვლის შემდეგ, მაგრამ არასრულად. ანუ ჭეშმარიტად ვერ აღესრულებოდა გარდა მხოლოდ მაცხოვრის მოსვლის. რატო იყო რომ ზუსტად სახურებაში გუშინ ვისმენთ, რომ აი ამ სიტყვებში ძველი აღთქმისო ძმებო, მეცხრე გალობა ზუსტად კანონის ამბობს ამას, რომ ძმებო, წინასწარმეტყველების სიტყვებშიო დავინახოთ ჭეშმარიტებაო, ანუ აჩრდილში, როცა წერია სიტყვები, რომ ყოველი პირმშო, რომელიც განაგებს დედის საშოს, იყოს წმინდა უფლისა, ამაში დავინახოთ ჭეშმარიტება, ანუ რას ისკენ მიასწავლებდა. და რა გორ გამოიმართოს ეკლესია და მამები, რომ რა არის ჭეშმარიტი აზრი რადევს ამაში, რომ არც ერთი პირველშობლის ისრაელში არ განუღია შობისას დედის საშო. იმიტომ რომ ყველა ჩასახვისას იღება დედის საშო და ყველა იყო ჩასახული ადამიანური წესი. ერთადერთი ვინც განახო საშო შობისას იყო მაცხოვარი. და ისე განაღო, რომ ქალწულება დაუტოვა თავის დედას, რომ განაღო განუღებლად გავიდა ღვთისმშობლის საშოდან, ისე რომ ღვთისმშობელი დარჩა ქალწული. ერთადერთი იყო მაცხოვრარი, რომელმაც თავით შეასრულა ეს თქმული, რომ ყოველი პირმშო, რომელიც განაღებს დედის საშოს შობითო, ის იყო წმინდა.
და არა მარტო ის, რომ მან განაღო დედიშობი და ერთადერთი იყო, რადგანაც ჩაისახა ის სულიწმინდის მიერ და ქალწულება შეუნახა თავის დედას და მხოლოდ ესე იგი იშვა და მაშინ გახსნა საშო ღვთისმშობლისა, თუმცა ქალწულება დაუტოვა მას. მხოლოდ ის იქნება წმინდა. და რატომ არის ესე, რომ მხოლოდ ის იქნება წმინდა? იმიტომ რომ წმინდა ბუნებით არის მხოლოდ მესია, ქრისტე. და ესე ქვია მას მთელ ძველ თარგმანში წმინდა იგი ღვთისა. ყველა სხვა ვინც არის წმინდანი, წინასწარმეტყველები, მოწამეები, მოციქულები, ისინი არიან წმინდები და წმინდანები მხოლოდ თანაზიარებით ღმერთთან. მხოლოდ წმინდა თავისი ბუნებით, წმინდა რომლისგანაც მოდის სიწმინდე და ყველას აძლევს სხვა სიწმინდეს, არის მხოლოდ ღმერთი. და კაცთა შორის ღმერთი, რომელიც განკაცდა. ანუ მხოლოდ ქრისტე არის წმინდა და მხოლოდ ქრისტე არის, ვინც განაღო დედის საშო თავის შობიდან. შესაბამისად, ეს სიტყვები, რომელიც წინასწარმეტყველებაში წერია, რომ უფალი ეუბნება მოსეს, თავად უფალი ეუბნება მოსეს, რომ ყოველი რომელმან განაღოს დედის საშო შობისგან წმინდა იყოს უფლისაო, აღესრულა მხოლოდ მაცხოვრის მოსვლისას. და მაგიტომაც არის, რომ ყველა დეტალი, რომელიც ძველ თარგმანში იყო, მხოლოდ გადატანითი მნიშვნელობით აღესრულებოდა სხვა ადამიანებზე. ის ცერემონიები, ის რიტუალები, რომლებიც აღესრულებოდა ძველი აღთქმის ტაძარში, წმინდა ტაძარში, იყო ყველა მიმანიშნებელი მაცხოვრის მოსვლისა და ჭეშმარიტებისა, რომელიც მაცხოვრის მოსვლის დროს აღესრულა მხოლოდ. მანამდე ის უბრალოდ იყო აჩრდილი, რომელიც მიანიშნებდა ამისკენ. შესაბამისად, მაცხოვრი მოდის და აღასრულებს ამ სიტყვასაც კი, რომ ყოველი ერთადერთი, რომელიც არის პირმშო, რომელმაც განაღო დედის საშოშობიდან, ის არის წმინდანი და შესაბამისად წმინდა. შესაბამისად ეს აღესრულა მაცხოვრის შესახებ. და ეს იცოდა ორმა ადამიანმა იერუსალიმში. ყოველი მათგანიდან, რომელიც ელოდა მაცხოვრის მოსვლას, როგორც წერია ლუკას სახარებაში, რომ იყვნენ იერუსალიმში ხალხი, რომელიც ელოდნენ ნუგეშინის ცემას ღვთისაო, ისრაელისაო, ანუ მესიის მოსვლას. ეგ არის ნუგეშინის ცემა, მაგას ელოდა რჩეულიერი, რომ მოსულიყო მესია. და განსხვავება იმაში, რომ ვინც მიიღო მესია და არ მიიღო, არის ის, რომ ზოგს ჰქონდა სწორი წარმოდგენა, რომ ვიღორ იქნებოდა მესია, ვინ იქნებოდა მესია, ანუ წინასწარმეტყველებს კითხულობდნენ და ანუ წმინდანები, რომელმაც მიიღეს, ხო, ევროპელ დღეს ხსენებულები სვიმეონი და ანა. და ისინი სხვები, ფარისევლები, სადუკევლები და სხვა ჯულის მოძღვრები, რომელმაც ვერ მიიღეს ზუსტად იმიტომ, რომ ვერ კითხულობდნენ სწორად, რა ეწერა წინასწარმეტყველებებში. ვერ ხედავდნენ, რომ ყველაფერი მიუთითებს ერთი კაცის მოსვლაზე, კაცი, რომელიც ამავე დროს ღმერთია. და ხედავდნენ ამ რიტუალებში სრულ ჭეშმარიტებას და არა გადატანით მნიშვნელობას. რას ხედავთ, ესე იგი, ძმებო და დებო, რომ მოდის მაცხოვარი ღვთისმშობლის ხელთ, იოსები მოყვება მას და მას ეგებება თითქმის 200 წლის კაცი. სვიმეონი. რატომ ამბობს 200 წლის? იმიტომ რომ მართლა იყო ხნიერი, ცოვანი. რადგანაც მიცემული ჰქონდა პირობა სული წმინდის მიერ, რომ არ იხილავდა სიკვდილს, სანამ არ იხილავდა თავად მესიას, თავად ცხენოს, ქრისტეს, ანუ ნუგეშინის ცემას ისრაელისა. და საიდან მიიღო ეს სახარებაში არ წერია ზუსტად. წერია უბრალოდ, რომ სულიწმინდისგან ეუწყაო, რომ არ იხილავდა სიკვდილს, სანამ არ იხილავდა თავისი თვალით მაცხოვარს. მაგრამ საეკლესიო გარდამოცემა გვეუბნება ზუსტად საიდან იცოდა ეს სვიმეონი. სვიმეონი, ძმებო და დებო, მართალი სვიმეონი, ღვთისმირქველი, იყო ერთი 70-დან, რომელმაც გადათარგმნეს ძველი აღთქმა, მოსეს ჯული ებრაული და ბერძნულ ენაზე. ეს მოხდა მეფე პტოლემის დროს, რომელიც ეგვიპტის მეფე იყო. ქრისტეს მოსვლამდე 200 წლით ადრე. თითქმის 200 წლით ადრე. ის იყო ერთი მათგანი, რომელიც იყო იმდენად ბრძენი და იმდენად სწავლული, რომ წაიყვანეს ეგვიპტეში მოწვევით პტოლემის მეფის, რომ 79 თარგმნელთან ერთად გადაეთარგმნათ მთელი ძველი აღთქმა, ანუ დაბადებიდან მაკაბელებამდე მთელი ყველა წიგნი ბერძნულ ენაზე. ეს იყო ის, რომელიც მათთან ერთად წავიდა და მას შეემთხვა,
რომ უნდა გათაერებინა ისაია წინასწარმეტყველი და განსაკუთრებით ის ადგილი, სადაც წერია, რომ ქალწული მიუდგეს და შვას ძე, რომელიც არის იმანუელ, ანუ ღმერთი ჩვენთან. და როცა მივიდა ამ ადგილამდე უნდა გათაერებინა, ვერ გაი როგორ შეიძლება რომ ქალწული მიუდგეს. ეგ უნდა რომ იყოს შეცდომა. არა შეცდომა ვერ იქნებოდა, იმიტომ რომ შეადარა ყველა სხვა წერილს, ანუ ნაწერს, ხელნაწერს, რაც ჰქონდა ებრაულ და ყველგან ეწერა ერთი და იგივე, რომ ქალწული მიუდგეს და შვას ძე, რომელიც არის იმანუელ, ანუ ჩვენთან ღმერთი. აშკარა იყო, რომ საუბარი არის მესიასზე, იმიტომ რომ ჩვენთანაც ღმერთი ემანუელ იყო მესიის წინასწარმეტყველი. მაგრამ როგორ შეიძლება რომ ის მშობელიყო ქალწულისგან? არ ესმოდა და შესაბამისად იუცა. და ამ კაცს ეუწყა, თუმცა ეჭვი ჰქონდა რომ იყო შეცდომა. ეუწყა სული წმინდისგან, რომ არათუ მართალია ეს რაც წერია და ზუსტად ეგრე იქნება, არამედ თავად თვითონ არ იხილავს სიკვდილს, არამედ თავისი თვალით არ იხილავს და თავის ხელში არ დაუშვებს მას, რომელზეც წერია, არის ემანუელი, ანუ ჩვენთანაც ღმერთი და რომელიც არის მშობელი ქალწულისაგან. და ამიტომ ელოდა მთელი სურვილით, მთელი სასოებით, მთელი იმედით იმ დღეს, როდესაც ეს გულშემის ცემა მოევლინებოდა ისრაელს და თვითონ თავისი თვალით იხილავდა. და ზუსტად მოვიდა ის, როდესაც სული წმინდის მიერ ეუწყა, რომ ტაძარში მიდიოდა ზუსტად ის, ვიზეც იყო წინასწარმეტყველებელი ისაიას მიერ. ქალწულის ხელში იყო მისი შვილი, ძე, მხოლოდშობილი მამისა, რომელიც გახდა აგრეთვე მხოლოდშობილი დედისა, თავისი კაცობრივი ბუნები. და რომ მიდიოდა ტაძარში, რათა აღესრულებინა ზუსტად ის წინასწარმეტყველება, რომელიც ამბობს, რომელიც განაგებს საშოსა დედისასა, ის არის წმინდა და მხოლოდ მასში აღესრულება ეს წინასწარმეტყველება. და მირბოდა ეს მოხუცი კაცი მივიდა და მიეგება, მაგიტომ ქვია მირქმას აგრეთვე მიგებების დღესასწაული. მიეგება ღვთისმშობელს და გამოართვა მაცხოვარი. და ზუსტად როდესაც გამოართვა ის, რომელიც იცოდა რა იყო თავად ღმერთი განკაცებული, ხელში ეჭირა ჩვილი, მაგრამ იცოდა რომ ჩვილი არის ასევე ღმერთი, რომელიც განკაცდა. ის ღმერთი, რომელმაც ისრაელი იხსნა ეგვიპტისაგან, ის ღმერთი, რომელმაც თვითონ მისცა მოსეს სინას მთაზე ჯული. ის ღმერთი, რომელიც იყო წინასწარმეტყველებს აძლევდა წინასწარმეტყველებებს შთააგონებდა ზუსტად თავის მოსვლაზე. ხედავდა მას ხელში ეამურა ზუსტად არის რომ გულში იხუტებს, ბევრ ხალხში არის რომ თავ-თავი აქვს მიდებული მაცხოვართან, იმიტომ რომ ზუსტად ის იყო ერთ-ერთი პირველთაგანი, რა თქმა უნდა, ღვთისმშობლის და იოსების შემდეგ, რომელმაც შეიცნო მაცხოვარი ის ვინც იყო. ორი ბუნები, ძე ღვთისა, რომელიც არის ღმერთი და ასევე არის ადამიანი. და მაშინ თქვა ზუსტად, რომ აც განუტევე მონაი შენი მეუღლეო შვიდობით, რამ ვიხილეს თვალთა ჩემთა მაცხოვარება შენი. ეხლა აზრი ჯდება ამაში, რომ რატო ამბობს, რომ განუტევე უთხარ, ანუ ნახეო, ასრულდა უკვე წინასწარმეტყველება, რომ უნდა მენახეო შენ განკაცებული და უკვე შემიძლია რომ წავიდე და მშვიდობით მიგაბარო ჩემი სული. და ზუსტადაც ასე მოხდა, რომ სიმეონის მიიცვალა და გახდა ერთ-ერთი პირველთაგანი, რომელმაც იქადაგა მაცხოვარი ჯოჯოხეთში. ანუ როგორც მაცხოვარი თავისი ჯვარცმის შემდეგ ჩავიდა ჯოჯოხეთში, რომ იქ გამოეხსნა ყოველი ის, ვინც მასში იწამებდა და იქაც იქადაგა. წინამორბედებად ყავდა გაგზავნილი სვიმეონი, რომელიც პირველი იყო, რომელმაც შეიცნო ის და აგრეთვე ნათლისმცემელი, რომელიც მაცხოვრამდე 3 წლით ადრე ევნოდა, ასევე ჩავიდა ჯოჯოხეთში, რომ იქ იქადაგა მაცხოვრის მოსვლის შესახებ. დიდია ეს დღესასწაული ძმებო და დებო, მართლაც ღრმა არის და ტკბილი არის თავისი არსით. როგორ ხედავთ ამ მოხუც კაცს, რომელიც 200 წელი ელოდა, რომ აღსრულებულიყო მის თვალზე და მის ხელებში ყველაფერი ის, რასაც ელოდა მისი ერი. და საგალობლები საოცრად ამბობენ, რომ ის ვინც იყო, რომელმაც მოსეს მისცა სინაზეო, ის განკაცდა ზუსტადო დღესო. და ამაში უნდა მივხვდეთ, რას ღვთისმეტყველო აზრიდებს, რომ მთელი ძველი აღთქმის განმავლობაში ის ვინც ეცხადებოდა თავის ერს, ვინც გამოეცხადა აბრაამს, ვინც გამოეცხადა მოსეს, წინასწარმეტყველებს, არ იყო მამა, არამედ ძე,
ყოველთვის იყო ძე, რომელიც ეცხადებოდა და რომელიც უვლენდა ერს მამის, თავისას და სულიწმინდის ნებას. შესაბამისად, ვისაც მოსე ელაპარაკებოდა, მთაზე არ იყო მამა, არამედ ძე. ის ძე ზუსტად რომელიც შემდეგ განკაცდება და ყოველივე ის, რასაც წინასწარმეტყველებს შთააგონებდა ღმერთი, ხო, ამბობდა თავის თავზე. როდესაც წინასწარმეტყველებს ამ წინასწარმეტყველ ისაიას ეუბნება სულიწმინდის საშუალებით, ძე ეუბნება, რომ ქალწული მიუდგასო და შვასო ძეო, რომელსაც ემანუელო, ეს არის ძე ღვთისა თავის თავზე საუბრობს. და შესაბამისად არის სტარი აზრი განსაკუთრებით დასავლეთში, რომ ყოველ ძველ აღთქმაში გამოეცხადებოდა მამა და ახალ აღთქმაში გამოგვეცხადა ძე. ეს არ არის სწორი. მამა არავის არ უნახავსო, ხოლო შობილმა ძემ რომელმაც იხილა, მან გამცნო მის შესახებ. ამას ამბობს იონე ღვთისმეტყველი. შესაბამისად, ძველი აღთქმისას არის მაცხოვარი ჩვენი იესო ქრისტე, რომელიც ეცხადება ოღონდ განკაცებამდე. და ახალი აღთქმისას არის ისევ ის ძე და სიტყვა ღვთისა, ოღონდ უკვე განკაცებული, რომელიც გვაუწყებს ჩვენ საცათა სასუფეველს. არა მარტო სიმეონ, არამედ ანა წინასწარმეტყველიც იყო იქ, რომელიც იყო 80 წელი ემსახურებოდა ტაძარს. 7 წელი იყო ქორწინებაში, 80 წელი კიდე ქვრივობისას ემსახურებოდა ტაძარს. ეს იგი რამდენი 100 წელზე მეტის უნდა ყოფილიყო წინასწარმეტყველი ანა. იყო ასული ფანუელისა ასერის ტომიდან და ისეთი წმინდანი იყო და ისეთი სიწმინდით სავსე იყო, რომ მასაც მიეცა ეს დიდი წყალობა, რომ შეეცნო მაცხოვარი, შეეცნო ღვთისმშობელი და იქ ედიდა ტაძარში ღმერთი, რომელიც განკაცდა. ბევრი რამის თქმა შეიძლება დღევანდელ დღესასწაულზე ნებოდადებო და მაგრამ ერთი მაინც უნდა ითქვას, რამხელა პატივი აქვს და რამხელა მნიშვნელობა აქვს ღვთისმეტყველს სიმეონს ეკლესიაში. ბევრი რამე, რაც ვიცით ჩვენ წმინდანების შესახებ და რაც ვიცით საერთოდ ღვთისმეტყველების შესახებ, მოდის ერთი წყაროდან, რომელსაც ქვია საღვთო გარდამოცემა. ამ საღვთო გარდამოცემის ნაწილი არის სახარებაც, მაგრამ არა მარტო. წმინდათა ცხოვრებები, მამათა თხზულებები, საეკლესიო საგალობლები, ყველაფერი ერთად არის ნაწილი ამ საღვთო გარდამოცემისა. ამიტომ ისინი ვინც ამბობენ, რომ ჩვენ მარტო სახარება უნდა გვწამდეს და სხვა დანარჩენი არის ადამიანის მიერ შეთხსული, არიან ცდარები, პროტესტანტები ამბობენ ამას, რომ მხოლოდ სახარება უნდა გვწამდეს და დანარჩენი რაც კი არის მამათა სწავლებები ასე შემდეგ, ყველაფერი ადამიანთა შეთხსულია. ეს არის ცდარი, ეშმაკეული აზრია ესა. იმიტომ რომ სახარება თავად არის ნაწილი საღვთო გარდამოცემისა. იყო დრო, როდესაც სახარება არ იყო დაწერილი და სიტყვიერად გადაეცემოდა მაცხოვრის სიტყვები. ანუ სანამ მოხარებლები დაწერდნენ სახარებას, პირველი 20 წელი, 30 წელი სიტყვიერად გადაეცემოდა, ხო, მაცხოვრის სიტყვები. მერე დაიწერა სახარება. შესაბამისად, სახარება არის ეკლესიის კუთვნილება, ეკლესიის გარდამოცემის ნაწილი. მაგრამ ასევე ნაწილი ეკლესიის გარდამოცემისა არის სახარების განმარტებები, რომელსაც მამები წერდნენ, საგალობლები, რომელსაც ვისმენ, რომელსაც დახუნწულები არიან საღვთისმეტყველო აზრით და ჭეშმარიტებით. ასევე გარდამოცემის ნაწილი არის წმინდანთა ცხოვრებები. და ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბევრჯერ წმინდანთა ცხოვრებაში გავიგებთ იმას, რაც სახარებაში არ ჩაწერია. და აი მაგალითისთვის მოვიყვან წმინდა სიმეონის შესახებ. თუ რამხელა მადლია, რამხელა კადნიერება ღვთის წინაშე, ჩანს ეს ერთი წმინდანის ცხოვრებიდან. იყო ასეთი წმინდანი, პეტრე ათონელი, პირველი მოღვაწე ათონის მთაზე. მერვე საუკუნეში ცხოვრობდა. და ცხოვრება მისი ასეთია, რომ იყო ჯარისკაცი. და ერთ დროს, როდესაც იყო დიდი გასაჭირის დროს, ომის დროს შეპირდა ფიცი დადო, აღთქმა დადო, რომ თუ ესე იგი ცოცხლად გადარჩებოდა ამ გასასწრებიდან ომის დროს, თავის მიატოვებდა სოფელს და გახდებოდა ბერი. მაგრამ დრო გავიდა და დააუწყდა ეს. და მოხდა ისე, რომ ღმერთი, რომელიც არის გულმეცნიერი და მოწყალე და უნდა ჩვენი ცხოვრება, სხვა საშუალებით გაახსენა პეტრეს თავისი აღთქმის შესახებ. და მოხდა ისე, რომ გახდა პატიმარი. ანუ ომში გახდა ტყვე და წაიყვანეს დილეგში ჩასვეს ბაღდადთან.
არაბების წინააღმდეგ ჰქონდა ბიზანტიას მაშინ ომი. და იქ დილეგში როდესაც იყო ლოცვაში, მარხვაში გაიხსენა, რომ ასეთი შეპირება ქონდა მიცემული ღვთის წინაშე და მოვიდა სინანული მოვიდა გულში, რომ შეპირდა ღმერთს, რომ მას მიუძღვნა ცხოვრებას და ასე დაავიწყდა. დაიწყო ლოცვა, მთელი გული ლოცვა და ლოცულობდა წმინდა ნიკოლოზის წინაშე. იმიტომ რომ დიდი სასწაულება ქონდა წმინდა ნიკოლოზის მიმართ. და დღეების შენ რამდენიმე დღის მერე წმინდა ნიკოლოზი გამოეცხადა და ეუბნება, რომ მივიღეო შენი ლოცვა, ანუ ხედავ შენ სიყვარულს ჩემს მიმართო და მაცხოვართან მივიტანო შენს თხოვნასო, რომ გაგათავისუფლოსო, თუ კი ამ პირობას შეასრულებო. მაგრამ ჩემი მართ რატო ლოცულობ? მაინც და მაინც პეტრეს გაუკვირდა, როგორი კითხვა არისო, აიგაო, იმიტომ რომ დიდი მეოხი ხარო და ვინ უნდა იდგესო მაცხოვრის და გვერდზე ღვთისმშობლის და ნათლისმის შემდეგ თუ არა წმინდა ნიკოლოზიო. და უთხრა წმინდა ნიკოლოზმა, დგასო კიდევ ვინმეო, ჩემზე ადრეო. და ეს არის წმინდა სვიმეონ ღვთისმერქველიო, რომელიც ღვთისმშობლის და ნათლისმის მერე იქ არის მაცხოვართან, როგორც მიეგება მას ტაძარში, ზუსტად ისე უდგას გვერდზე ეს წმინდა ადამიანი და ყველას ვინც კი მეოხებას თხოვს უფლის წინაშე არა ეხმარება. და გაუკვირდა დიდად პეტრეს, რომ რამხელა დიდი წმინდანი ყოფილაო ის სვიმეონია და როგორ ნაკლებად ვიცით მის შესახებ და არ უცლობ მის წინაშე. და ამიტომ სვიმეონს თხოვა და ორთავემ სვიმეონმა ნიკოლოზმა გაათავისუფლეს წმინდა პეტრე. მაგის შემდეგ წავიდა მოსალოცად თავისი წმინდა ნაწილების ქალაქ წმინდა პეტრე მისი წმინდანის ნაწილების ქალაქ რომში, ემთხვია წმინდა პეტრეს ნაწილებს და მერე უკან რომ მოდიოდა კონსტანტინოპოლში, ზუსტად იქ გემის რომელზეც იჯდა გაჩერდა ათონის მთასთან და აღარ იწვევდა. და მიხვდა, რომ ეს იყო ადგილი, სადაც უნდა დაეწყო მოღვაწეობა. და ათონის მთის პირველი მოღვაწე, რომელსაც დღეს უკვე ამდენი მონასტერია და 1000 წლის ისტორია აქვს მონაზვნობის ათონის მთას, პირველი მოღვაწე იყო პეტრე ათონელი, რომელიც იყო დიდი განმარტოებული და მამა. ასე რომ ხედავთ, როგორ წმინდათა ცხოვრება ამატებს და მეტ ინფორმაციას გვაძლევს იმის შესახებ, რაც სახარებაში უკვე ვიცით ვინ არის სვიმეონი, მაგრამ წმინდათა ცხოვრებიდან უკვე დამატებით ვიცით, რომ ამხელა მეუღება და ასე არის მუდმივად. ერთმანეთს ავსებენ წმინდათა ცხოვრება, საღვთისმეტყველო ნაწერების მამების, გალობები, რომლებიც საეკლესიო გალობები ისინი ავსებენ სახარებას, გვიმარტავენ, ხო? და მეცქვეუნებიან თუ რაც წერია სახარებაში. და ამიტომ გარდამოცემა, წმინდა გარდამოცემა ეს არის ეკლესიაში ყველაფრის კრიტერიუმი. რა არის ჭეშმარიტი, რა არის არაჭეშმარიტი, რა არის სწორი, რა არის მწვალებლობა, კრიტერიუმი, რომელიც განსაზღვრავს არის წმინდა გარდამოცემა. არა ერთი კაცის აზრი, არა ორი კაცის აზრი, არა კრების აზრიც. თუ კრება არ ემთხვევა წმინდა გარდამოცემას, ის კრება მიუღებელია ეკლესიისათვის და ამიტომ ეკლესიას ახლავს უამრავი ცრუ კრებები. იმიტომ რომ გარდამოცემა თუ ეშგვეუნება და მთელი მსოფლიოს ეპისკოპოსები რო შეიკრიბონ და სხვა რამეთქვა, არა, ჩვენთვის არის უფრო ძვირფასი გარდამოცემა საფრთხე, რომელიც ეკლესიის საგანძურია, ვიდრე შეკრებილი თუნდაც იყოს ათასობით ადამიანი. შესაბამისად, გვაძლევს საშუალებას, რომ აი ეს მომენტი რომ ნახეთ, როგორ ლამაზად ავსებს წმინდათა ცხოვრება, ერთი წმინდანის ცხოვრება, სახარებაში მოთხრობილს, რომ გავიაზროთ, თუ მთელი გარდამოცემა არის საგანძური ეკლესიისა და ისინი ვინც ამბობენ, რომ მარტო სახარება უნდა გწამდეს და სხვა არაფერი დიდად შემცდარები არიან. გილოცავთ მეგობრებო, თეოლოგიურ დღეს წმინდა სვიმეონი, წმინდა ანა, რომლებიც იყვნენ პირველები, ეს ხნიერი ხალხი, ერთი 100 წელს გადაცილებული, მეორე თითქმის 200 წლის მოხუცი, როგორ მირბოდნენ და როგორ მიეგებდნენ მაცხოვარს და როგორ თვითონ იმაში საგალობლებში წერია, რომ გითხარი სვიმეონო, ვის ხედავ, როდესაც ხელში გიჭირავს და სვიმეონი პასუხობს, რომ ხედავ იმას, ვინც მოსეს მისცა სჯულის სინაზეო, ანუ ხედავ ღმერთს განკაცებულს. უთკბილესია საგალობლები ეკლესიის, რომ მიუყვეთ და წავიკითხოთ, თუ არ გვესმის, რომ ვიპოვნოთ რა წერია და როგორ გალობს და როგორ ადიდებს ეკლესია დღესასწაულებს, რომ მიუყვეთ ამას მთელი წლის განმავლობაში, არა, სიტყვებით და სიუხვით, სულიერი სიუხვით აივსება ჩვენი სულები. ამიტომ გილოცავთ ზემოდადებო კიდევ ერთხელ წმინდა სვიმეონი, წმინდა ანა იყოს ჩვენი მეოხი, რომლებიც მიეგებდნენ მაცხოვარს და მუდმივად იყვნენ ჩვენი გზაგამყოლები სასუფევლისაკენ. იცოცხლეთ, მერთმა